კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი იცანის ორგანიზებით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს აღსაღდრების 55 წლის საიუბილეო თარღისადმი მიძღვნილი კიდევ ერთი ღონისძიება გაიმართა. მომდევნო რიგით მეცამეტე საღამო მიტროპოლიტ ნაზარ ლეჟავას ცხოვრებასა და მოწამეობრივ ღვაწლს მიეძღვნა. ღონისძიების ფარგლებში მონაწილე მსახიობებმა დამსწრე სტუმრებს მიტროპოლიტის ცხოვრების დეტალები გააცნეს. საღამოს წმინდა ანდრია პირველწოდების სახელობის ქართულმა უნივერსიტეტმა უმასპინძლა. ჩვენი მიზანია რომ წმინდანის ცხოვრება დღევანდელი წმინდა ნაზარი ლეჟავას ცხოვრება გავაცოცხლოთ და ვანახოთ ბავშვებს პარალელები რომლებიც მათ დაეხმარება ცხოვრებაში სწორი ფასეულობები სწორი ორიენტირების გასაკეთებლად ეს ისეთი მოღვაწეა რომლის გახსენებაც და რომლის ცხოვრების სახეში ჩახედვა ჩვენ ჩვენივე მორალური და სულიერი მდგომარეობის შესახებ გვაძლევს დიდ ინფორმაციას